მინდა ერთი პატარა ამბავი გითხრათ, მე ერთი ალილოვი მოვისმინე, იმერული ალილოვ, სოფელი ეწერიცას, ისეთი უნიკალური ვარიანტი იყო, რომ დამაინტერესა ვინ ასრულებდა. ძალიან დიდი წვალების შემდეგ მივაგე იმ კაცის შთამომავლებს, ვინც მღეროდა ამ ჩანაწერს. და რო ვკითხე ვინ იყო ეს კაცი, რა იყო და ასე შემდეგ. ეს ის პერიოდია, როცა ჯერ კიდევ კანდიდატის სტატუსის აი მოგცემენ არ მოგცემენ თემა და ის მეუბნებოდა სოფელი ეწერი, ესეთი სოფელია და ეს კაცი გლეხი, რომელსაც ორი კლასის განათლება ქონდა, ძალი მეუბნებოდა რა, ასაკიანი ქალბატონი იყო. რომ მივედი სახლში მეგონაო რომ ეს მამამისი ცოტა სახაზზე ვერ იყო რა, იმიტომ რომ რომ მოდიოდაო ეს კომუნისტი გაზეთი დილით გამომართმევდაო და პირდაპირ იმას და ჩეჩმაში ყრიდაო რა, რომ მეშინოდაო რომ ამის გამო ხალხს ასახლებდი და მერე ვკითხეო რომ რატო აკეთებ ამას და მეუბნებოდაო რომ საბჭოთა კავშირი ეს სათან არ არის, სათან არისო ამერიკა. და ჩვენო დამოუკიდებელი ქვეყანა ვიყავითო, ეს 50 წლებშია ეს საუბარი ამ ქალბატონთან. და დრო მოვაო და ჩვენ კიდე შენ მეცოცხალი აღარ ვიყო, მაგრამ ჩვენ დამოუკიდებლები ვიქნებით ისევ და ჩვენ აუცილებლად გავხდებით ევროპული გაერთიანების წევრი. ეს კაცი მოკლედ, ეს იყო სამუელ ობაქიძე.